Kartuli otsna bism khardam cherab ze politikuri nishnit zatsola gzeldeba akhal kalakshi koalitsiis ofisis mepatrones ortuiani tsinastari patimroba kholo akhmetashi kartuli otsnebis shtabis upros 25 dghiani patimroba sheophardes orive sakmis moqmeebs ori dghia ushedegode zebs chveni gadamghebi jgupi advokatebi moqmeebis saajo vinaobaze da politikur devnaze saobroben Ахал цехис картули оцнебис офисис мепатронес ორთვიანი პატიმრობა შეუფარდეს. გიორგი მხჩიანი ორი დღის წინ დააკავეს და ბრალად კუთვნილი ოფისის უკანონო პრივატიზაცია წაუყენეს. ბრალდებულმა ფართი რამდენიმე წლის წინ არტაშ ჩახმახიანისგან შეიძინა. ჩახმახიანს ორი დღე უშედეგოდ ეძებს ჩვენი გადამხები ჯგუფი. ამ მტკიცებულება არანაირი ისეთი არ ჰქონდა წარმოდგენილი პროკურატურას, რაც დადასტურებდა ამ პირის დამნაშავებას მოწმის საქმეზე, მაგრამ ეს არ გაითვალისწინეს. ჩვენ შევთავაზეთ პროკურატურას გირაო 10000 ლარის სოდენობით არ დაგთანხმდნენ. როდესაც ის გაწევდნენ და შენს პარტიაში და გადაწყვეტ ამ შენობის მოქირავებას, მაშინ დაუწყეს პრობლემები შექმნა და გააფრთხილეს პედაპედ პიროვნებამ, პედაპედ გააფრთხილა, რომ თუ ოფისი გაიხსნებოდა, მას დააპატიმრებ. ქართული ოცნების მეორე მხარდამჭერი, რომელიც მეორე დღე დაპატიმრებულია, ოცნების ახმეტის შტაბის უფროსი ზაქარია ქინქლაძეა. მისი დაკავება სოფელ ქისტაურის საკრებულოს თანამშრომელთან შელაპარაკებას მოჰყვა. საქმეში არ არის მოწმეთა ჩვენებები, ანუ მტკიცებულებები არ არსებობს საქმეში, სასამართლოს ხდომის მიმდინარეობის დროს და თვითონ სასამართლოს ხდომის საქმეშიც არ არსებობს მტკიცებულებები. ინციდენტის ადგილის მიმდებარე ტერიტორიაზე არსებული მაღაზიის გამყიდლები ამბობენ, რომ გუშინ მთელი დღის განმავლობაში გარეთ იმყოფებოდნენ, თუმცა ხმაური არ გაუგიათ. არაფერი არ გამიგია აბსოლუტურად, რა ვიცი, გეკიდარიგე რაც მოხდა, მაგრამ არაფერი ისეთი არ არც ჩხუბი გამიგია, ისეთი აურზაური, პროტი ბავშვი კითხე და ზაქროებნებოდაო, რომ ისე რა ქვია, მანქანა გადააყენეო. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ოფიციალურ მოწმედ დასახელებული ტრისტან ბერძენიშვილი და მერაბ მაისურადი კი ჯერჯერობით არ ჩანან. ჩვენი ინფორმაციით, ტრისტან ბერძენიშვილი, რომელიც საქმეში ფიგურირებს, არის გამომძიებელ მიხეილ ბერძენიშვილის ბიძა, რომელსაც ჩაბარებული აქვს ზაქარია ქინქლაძის საქმე. ბრალდებულების ადვოკატები ორივე საქმეს პოლიტიკურ დევნათ აფასებენ და გასაჩივრებას გეგმავენ.